მოგესალ მებით დია ჯიზე ხათუნა ჟორდანია შვილი ნინი ქარსალაძე გადაცემის მხოლოდ ლელასთან სტუმარია, სადაც საზოგადოების მხრიდან მის მიმართ მიმართულ აგრესიაზე საუბრობს. საქართველოში საზოგადოებას განსხვავებული აზრის მოსმენა არ უნდა. შესაძლოა ჩემი სფეროს ადამიანები არ უნდა ერეოდნენ იქ, სადაც მე ჩავერია. გონია რომ როდესაც შენს აზრს აფიქსირებ, ადამიანებმა მიწასთან არ უნდა გაგასწოროთ. წარმოუდგენელი ადამიანს უსურვა ისეთი რამე, რასაც მე მეუბნებოდნენ. ბოლო ზღვარი აღმოჩნდა, როდესაც არჩევნები დასრულდა და ერთმა ძალიან ახლობელმა ადამიანმა ისეთი სტატუსი დაწერა, რომ დაახლოებით ერთი კვირა საწოლად ჩავარდი. სტატუსში ჩემი სახელი და გვარი ახსენა. ოჯახის წევრმა ფაქტობრივად მიწასთან გამასწორა. მისთვის არაფერი მითქვამს, რადგან მგონია, რომ ჩემზე დიდი ასაკის გამო მეტი მოეთხოვებოდა. საუბრობს ნინი ქარსელაძე. დღეისათვის სულეს იყო. გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. დალაიქეთ და გააზიარეთ.